გამარჯობა, ეს არის გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია. საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი, ახლა კი უკვე რიგითი მოქალაქე სალომე ზურაბიშვილი სოციალურ ქსელში ახალი არჩევნების გეგმას აქვეყნებს. უნდა გაგაცნოთ მეგობრებო ეს გეგმა. პირველი არჩევნების პირობების დაწესება. მეორე საარჩევნო კომისიებისა და დამკვირვებლების ჯარის მომზადება. მესამე საერთაშორისო პარტნიორების მონაწილეობით ახალი არჩევნების გაყალბებისგან დაცვა. მეოთხე პოლიტიკურ ძალებს შორის კოორდინაცია ახალი არჩევნებისთვის. მეხუთე ერთიანი საარჩევნო პროგრამა ქართული ქარტია და მისი პრიორიტეტები. პოლიტპატიმრების გათავისუფლება, რუსული კანონების გაუქმება, სამართლიანი სასამართლოს აღდგენა. დიახ, სულ 5 პუნქტია. მე მე-6-ს დავამატებდი. ბავშვებს ნაყინი, ქალებს ვარდები. მე-7 პუნქტად კი შევიტანდი რუსეთთან ომის დაწყება და მოგება. რა განა ცუდი იქნებოდა? იქნებოდა ძალიან კარგი. მეგობრებო, ღრმა მწუხარებით უნდა ვაღიარო, რომ ეს სიბრიყვე არ ნელდება. მე ახლა იმ უაზრო აქციებს არ გულისხმობ, თუმცა აქციებზეც რაღაც რეაგირება არის მოსახდენი. იმიტომ რომ როდემდე უნდა დადიოდეს საქართველოს მოსახლეობა რამდენიმე ავარდნილი, ეგზალტირებული მოქალაქის ხუშტურზე. ესაა თავისუფლება და დემოკრატია? ძალიან სამხრივი თავისუფლება და დემოკრატია, მეგობრებო. მე და ჩვენ თავისუფლება არ გვეკუთვნის? მეგობრებმა მითხარა, რუსთავზე მანქანით მივდიოდიო და უცებ მყვირალა ბანდერლოგები შემომიხდნენ წინ თავისი საყვირებით, დოლებით და ცეცხლი ოლიგარქიითო და რაღაც მომენტში უცებ ტვინი გადამეკეტაო. მომეჩვენა რომ ჩემ თავისუფლებას ვიღაცა ძალადობრივად ხელყოფს და მუხრუჭის მაგივრად გაზის სატერფულს დავაჭირეო. ბედზე არავინ გავიტანეო, მაგრამ წამიერად მქონდა ისეთი სურვილი, რომ უფრო მეტად დამეჭირა გაზზე ფეხი. შენ რომ დავბრუნდიო, დიდხანს მოვდიოდი აზრზე და მე ჩემს ფსიქოთერაპევტთან მინდოდა მისვლა, მაგრამ გამახსენდა, რომ არ მყავს ფსიქოთერაპევტიო და საერთოდ არ მჯერა ფსიქოთერაპიისო. დიახ, ასეთი რამე შეიძლება მოხდეს და მძიმე შედეგითაც დასრულდეს და მე ეს დაბრალდება ვის? გასაგებია ვის? იმას, ვისაც ყველაფერს აბრალებენ. დაწყებული დიდ თოვლობით და დამთავრებული კრიზისით ბოლივუდში. გამიგრძელდა აქციებზე ლაპარაკი. მე კი ვაპირებდი ჩვენ სალომეზე მეთქვა 2 სიტყვა. არ არის ეს ქალი ადეკვატში, მეგობრებო, მაგრამ მისი ადეკვატურობა ნაკლებად მაინტერესებს. აი, მის გვერდით ვინც დგას, იმათ თავებში ჩამახედა. რა დონემდე არიან დაცემულნი, რომ სალომე ზურაბიშვილს ირჩევენ ლიდერად? არა, მაინც არ მგონია, რომ მათ სალომეს გულწრფელად სჯერათ, რადგან სხვა ამბავია აქ. იგივე თამარ ჩერგოლიაშვილი, ჩვენი ცვალებადი ჩერგო. რამდენჯერმე ვუსმინე მას, ბევრი ვიცინე, კარგი სტენდაპ კომიკოსი გამოვიდო და თავის დროზე სწორი გზით რომ ევლო. ის პერიოდულად სრული სერიოზულობით ახსენებს სალომეს როგორც პრეზიდენტს, რომ სალომეს შეუძლია ერი შემოიგრიბოს, რომ სალომე გაგვიძღვება საბოლოო ბრძოლაში, რომ არც ერთი ნაბიჯი უგან ჩვენს უკან სალომეა და ამდაგვარი ლოზუნგები. ოღონდ ჩერგო კი არ ღადაობს, არამედ სრული სერიოზულობით ამბობს ამას. დიახ, თვალსაც არ ახამხამებს. ეს ჩერგო არა ჩერჩეტი. დიახ, ნერვიული ქალია, ზოგჯერ ნევროტული და რიგ შემთხვევაში მოშეურაცხადო, მაგრამ ჩერჩეტი ნამდვილად არაა და ხომ ხედავს ვინ და რა სალომე, რომ სალომე გარდა იმისა, რომ სრულიად უსამშობლოა, თუმცა ეს ჩერგოს ალბათ ნაკლებად აინტერესებს, და სალომეს ხომ სიბრძნის ნატამალი არ გააჩნია. ამას ჩერგო ხედავს. ამას მე ვხედავ ამ სიშორიდან და ჩერგო, რომელიც დარწმუნებული ვარ სალომესთან ცივ ჩაიზეც დადეს და ალბათ ცხელ გროგზეც, ის ხომ ხედავს და ხედავს, მაგრამ იხდიბარს არ იტეხს, რადგან დღეს მას ეს ქალი, ეს
არა ფრანგი და არა ქართველი სჭირდება. რაღაცისთვის სჭირდება და აი რაში სჭირდება არ ვიცი. ევროპა ეტყობა მართლა განიცდის დეკადანს თუ კი ევროპის ლიდერები სალომეზე დებენ ფსონს. თუ დებენ, რასაკვირველია, მაგრამ სალომე თვით რასა იუკნევით შეენეს ხდება და ესე იგი მართლა რაღაცაშია საქმე. არა მეგობრებო, ვიმეორებ რომ ღრმა მწუხარებაში ვარ ამ ყველაფრისგან და რაც თავარია ძალიან სისულელია ეს ყველაფერი. ჭანტურიას ლექსი გამახსენდა ალბერ კამიუს თუთიყუში ჰქვია. სისულელია ყველაფერი, სისულელია. სისულელია ყველაფერი, სისულელია. სისულელია ყველაფერი, სისულელია, სისულელია ყველაფერი, სისულელია. ახალგაზრდობაში არ მესმოდა ამ ლექსის სიდიადე, იმიტომ რომ ალბერ კამიუ არ მიყვარდა. კამიუ ახალს არ მიყვარს, მაგრამ ლექსის სიბრძნე კი შევიგრძენი. და დღეს ამ სისულელია ყველაფერი სისულელიაში ვცხოვრობთ. ეს იყო გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია.